ღვინო მრავალფეროვანია როგორც სამყარო. მასთან ერთად შეგიძლია იმოგზაურო და მასთან ერთად შეიძლება შექმნა შენი ამბავი. მიუხედავად იმისა თუ ვინ ხარ და მიუხედავად იმისა თუ რა ქსურს ღვინის სამყაროში, შენ კარგი მეგზური გჭირდება. შენ უნდა გააკეთო არჩევანი და შენ უნდა შეიგრძნო ღვინით მოთხრობილი სამყაროს მრავალფეროვნება. შენ გჭირდება ადგილი, სადაც ქართული ღვინის საუკეთესო სელექცია და მსოფლიოს ყველაზე მრავალფეროვანი კოლექცია გელოდება. შენ გჭირდება ადგილი, სადაც ღვინოს შესაბამის ტემპერატურაზე ინახავენ, რათა სრულყოფილად გადმოსცენ მისი მდიდარი გემო. შენი მოგზაურობა იწყება აქ. Vino and Vino. Შენი მეგზური ღვინის სამყაროში.